ამომრჩეველთა ლიგა ეგზიტ-პოლებსა და პარალელურ დათვლას ახორციელებს. ეგზიტ-პოლი ქვეყნის მასშტაბით 4 საარჩევნო უბანზე, ხოლო პარალელური დათვლა 1200 უბანზე მიმდინარეობს. უბნები შემთხვევითი შერჩევის პრინციპით განაწილდა. ამ წუთებში ამომრჩეველთა ლიგას უკვე აქვს ეგზიტ-პოლის შედეგების ნაწილი, ხოლო მეორე ეტაპი საღამოს 8 საათისთვის დასრულდება. მათივე ინფორმაციით, ამომრჩეველთა აქტივობა მაღალია როგორც საარჩევნო უბნებზე, ისე ამომრჩეველთა ლიგის ეგზიტ-პოლის უბნებთან. როგორც ლიგის წარმომადგენლები აცხადებენ, ამომრჩეველთა უმრავლესობა ანონიმურობას არ იცავს და საკუთარ არჩევანს საჯაროდ აფიქსირებს. კვლევა არის ფარული ბიულეტინი, მიეწოდება ამომრჩეველს, რომელიც მოთავსდება სპეციალურ ყუთში. პირველადი შედეგები ეგზიტ-პოლის მიღებული გვაქვს, თუმცა ამის შესახებ ინფორმაცია ცნობილი გახდება ჩვენი მხრიდან 8 საათზე. We have 2,500 or so sociologists in the დღეს ქვეყნის მასშტაბით 2500 ადამიანი მუშაობს და აკვირდება არჩევნების პროცესს. დაახლოებით 400 ლოკაციაზე მიმდინარეობს ეგზიტ-პოლი, ხოლო 1200-ზე ხდება პარალელური დათვლა. ძალიან აქტიური პროცესია და წინ კიდევ ბევრი საქმე გვაქვს.